Քութայիսիս մերի Ճավճավաձես քուչազը միմդինարե սամուշաուեբս գայեցնո Գյորգի Ճիղվարիա վիցե մեր Գյորգի Յոբաշուրտան մուադգիլե յուզա ու Գուլավաստան դա գամարջոբիս օրքիս մաժորիտար դեպուտատ Իրակլի Շենգելիասթան ერთად ադգիլզե իմყოფებოდა քალაქის მერმა քուչაზე დაზიანებული ქსელის გაწმენდა რეაბილიტაციის სამუშაოები მოინახულა როგორც Գյորգი Ճიღვარიამ განაცხადა քուչაზე სამუშაოები სწრაფ ტემპში მიმდინარეობს და ვადებში დასრულდება ჭავჭავაძის 57 ნომრის მოსახლეობას წვიმიან ამინდში და წყლის მოსვლის დროს ეზუები ეტბორებოდათ ასევე წყლით იფარებოდა მიმდებარე ქუჩები სამუშაოების დასრულების შემდეგ ადგილობრივებს სანიაღვრე ქსელის პრობლემა აღარ შეაწუხებთ სამუშაოებს ქუთაისის აიპ სპეციალური სერვისების სამსახური ასრულებს რამდენიმე დღის წინ ვიყავით ჩვენ მოსულები მოსახლეობას აწუხებდა საგზაო ინფრასტრუქტურიდან გამომდინარე სანიაღვრე არხები არ მუშაობდა შეგვიძლია რომ ორ დღეში დავიწყებდით მუშაობას ეს უკვე დაიწყო მუშაობს ჩვენი სამსახურები მუშაობენ მოვედით გადასამოწმებლად თუ როგორ მიმდინარეობს სამუშაოები ასევე ვაკონტროლებთ რომ ვადებში არ გაგვეწელოს და ძალიან მალევე დასრულდეს მოსახლეობა მოგმართა აღნიშნული პრობლემის შესახებ სულ რამოდენიმე დღის უკან ჩვენ ვიცოდით ეს გამოწვევა ეს პრობლემა ამ პრობლემის შესახებ ეს უკვე მოვედით ქალაქის მერთან ერთად და ვეცნობით სამუშაოებს და ეს ამ ქუჩის მაცხოვრებლებს ჭავჭავაძის ქუჩის მაცხოვრებლებს ამ პრობლემას უმოხრეს ქალაქში გადაუწყვეტ.